კიპრის ხელოვნებისა და კულტურის თავგადასავლები. კიპრის დღე ხელოვნებით არის სავსე. გალერეა იხსნება, სადაც ოცნებები იწყება. მოდა, კულტურა და შემოქმედებითი ნაკადი. ისიხე დიალე მსოფლიოში და მას გამოავლენს. შევუერთდით მის მოგზაურობას და წავიდეთ მოხდენილად და ელეგანტურად შემოდის. გალერეა კაშკაშაა და ის აცნობიერებს. აღფრთოვანებულია ნახატებით, ქანდაკებებითაც, ხელოვნების ყველა ელფერით. კიპრის მოგზაურობა თავიდან დაიწყო. კიპრი, ხელოვნება მისი მუზაა. დილოდან ქანდაკებამდე ის არასდროს იტყვის უარს. გალერეის შუქზე ის კაშკაშა ბრწყინავს, ყოველი ახალი ნამუშევრით ის აღფრთოვანებას პოულობს. კიპრის სამყარო სავსეა ხელოვნების სუფთა შუქით, ჰო. მანეკენი ისეთი დახვეწილი ელეგანტურობით დგას. კიპრი აღფრთოვანებულია თუ როგორ ერწყმის ერთმანეთს მოდა. კულტურის გაბა ასეთი თამამი და მოხდენილია მხატვრულ სამყაროში ყველაზე ელეგანტური მეტყველებს. მისი სტილი და ხელოვნება ერთად პიკს აღწევს. ნახატის მზერის წინაშე ფიქრებში ჩაძირული ფიფრი მხატვრის ლაბირინთში დგას. ღრმად ფიქრობს, ფერები ლაპარაკობენ მშვიდი მომენტი, სიტყვების ძიება არ არის ხელოვნება და სიმშვიდეა ის, რასაც ის შეინარჩუნებს. ღამე ახალგაზრდა წვეულების ნათელი ხელოვნება ქალაქის შუქზე მეტყველებს. ფიფრი გვიზიარებს თავის სიყვარულს შემოქმედებითი ნაპერწლის მიმართ. როდესაც კულტურა სიბნელეს ერწყმის, ხელოვნებისადმი მისი გატაცება კვალს ტოვებს. ახლა ფიფრი ფიქრებით დადის ხელოვნებაში გატარებულ დღეს ყოველთვის..